მოგესალმებით. მაშინ როდესაც ქართული ოცნება ფიქრობს საპარლამენტო სიების დაკომპლექტებაზე, მაშინ როდესაც ბიზნაიშვილი და მისი გუნდის წევრები ფიქრობენ როგორ გაინაწილონ თანამდებობები როგორც პარლამენტში, ასევე აღმასრულებელ ხელისუფლებაში, მაშინ როდესაც საახალწლო საღამოების და მიღებების შემდეგ ნეტარი სახეებით ქართული ოცნების წარმომადგენლები პირადი დაცვის და ბრუნირებული მანქანების ამალით აკეთებენ განცხადებებს და კომენტარებს, რომ ქვეყანაში ცხოვრება მიდის კარგად და ყველა არის ბედნიერი, სამწუხაროდ ყოველდღიური ცხოვრება ჩვენი მოქალაქეების ხდება უფრო და უფრო სახიფათო, ჩვენ და საზოგადოება მოწმეა ყოველდღიურად ძალიან მძიმე დანაშაულების, რომელიც ხდება როგორც დედაქალაქში, ასევე ქვეყნის მასშტაბით, მკვლელობები, ყაჩაღობები, ძალადობა, განგსტერული გარჩევები და ადამიანების დაჭრა გახდა ჩვეულებრივი წესი ჩვენი ყოფის საქართველოში. მე შემიძლია ძალიან მოკლე სტატისტიკა მოგიყვანოთ იმ დანაშაულებისა, რომელიც მედიით გავრცელდა და გითხრათ, რომ ახალი წლის შემდეგ, 2016 წლის შემდეგ, დაწყების შემდეგ, მაგალითად, საქართველოში მოხდა 3 ყაჩაღობა, 4 მკვლელობის ფაქტია, 2 მკვლელობის მცდელობა არის, 2 ქურდობა, 1 დაცხრილვა. ეს არის ის ინფორმაცია დანაშაულზე, რომელიც მედიამ გააშუქა და მედიამ მოახერხა ამის შესახებ ინფორმაციის მიღება. არავინ არ იცის რამდენი ესეთი ტიპის დანაშაული, რომელიც ხელისუფლებამ მოახერხა და არ გამჟღავდა და საზოგადოებას ინფორმაცია არ აქვს მიღებული. ძალიან სამწუხარო და მძიმე პროცესი მიმდინარეობს ქვეყანაში და ამას რამოდენიმე მიზეზი აქვს. პირველ რიგში ეს არის ის, რომ დღეის მდგომარეობით შინაგან საქმეთა სამინისტროს დეპარტამენტების და რეგიონალური სამართლის უფროსები არის გადაყვანილი კადრების განყოფილებაში, გამომდინარე იქიდან, რომ ხდება კლანებს შორის ადგილების გადანაწილება და თანამდებობების გადანაწილება. იცით, რომ პრემიერ-მინისტრის ცვლილებების შემდეგ ინტერესთა პოლიტიკური ჯგუფები შეიცვალა აღმასრულებელ ხელისუფლებაში და ეხა ხდება სწორედ იმისთვის ბრძოლა, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი იყოს გარიყული ღარიბაშვილის გუნდიდან და მოყვანილი იქნას ახალი გუნდი და მთელი შინაგან საქმეთა სამინისტროს საქმიანობა ორიენტირებული არა დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლაზე, არამედ იმაზე, თუ ვინ ვისი ნაცნობი მეგობარი ახლობელი მიიღებს მაღალ თანამდებობას შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემაში და ეს არ ხდება, შერჩევა არ ხდება ბუნებრივია კვალიფიკაციის მიხედვით, შერჩევა ხდება სწორედ პირადი ლოიალობის მიხედვით, რაც კიდევ ერთხელ ამძიმებს კრიმინალურ ვითარებას ქვეყანაში. მეორე, ქართულმა ოცნებამ კვლავ დაიწყო, ასე ვთქვათ, ინტენსიური მოლაპარაკება კრიმინალურ ჯგუფებთან, რათა სწორედ მათი მეშვეობით მოიპოვოს ხმები 2016 წლის არჩევნებში. მას ძალიან კარგად ერწმის, რომ სამართლიან არჩევნებში ქართული ოცნება დამარცხებულია, ეხლა ეძებენ აი ეს არაკანონიერ საქართველოს ინტერესებს, მოქალაქეების ინტერესების საწინააღმდეგო ქმედებების გზით კრიმინალურ ჯგუფებთან, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებას, გარიგებას და კონტრაქტს, იმისათვის, რომ მათ, ასე ვთქვათ, მათი მეშვეობით მოიპოვონ ხმები და ამის სანაცვლოდ კრიმინალურ ჯგუფებს აქვს გარკვეული პრივილეგიები და ხდება თვალის დახუჭვა ძალიან ძიმე დანაშაულებზე შესაბამისი უწყებების მხრიდან. ის რომ ხდება კრიმინალის წახალისება და ავტორიტეტების წახალისება, ამის მაგალითი საქართველოს 2012 წელს არჩევნების შემდეგ ძალიან ბევრი ნახა. ჩვენ გვახსოვს მაგალითად, როგორ წითელი ხალიჩებიც დახვდნენ კანონიერ რემენას და გააცილეს თბილისის აეროპორტიდან მაღალი თანამდებობის პირებმა, მათ შორის ამ საქმეში იყო ჩარეული ენერგეტიკის მინისტრი კახკალაძე. ამის შესახებ არავითარი გამოძიება არ ჩატარებულა, როგორ გაბატონებული იყო და არის მინდია გორაძე კრიმინალური ავტორიტეტი აჭარაში და სწორედ ეს გაბატონება ხდება სამართლდამცავების ხარჯზე და ჩვენ ვნახეთ, როგორც მანქანის დაცხრილს, ერთ-ერთი სამართლდამცავის მანქანის დაცხრილის ფაქტი ბათუმში, ასევე მკვლელობის ფაქტი და არც ერთი ეს შემთხვევა გამოძიებული არ არის. ხდება პოლიციის დაკნინება კრიმინალთან პირისპირ და ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ფაქტი, როდესაც ხდება პოლიციელებზე ძალადობა, მათ შორის მათ მიმართ ძიმე დანაშაულები და რეალურად ეფექტური გამოძიება არ ხდება, გამომდინარე იქიდან, რომ ამ დანაშაულს ჩადის სწორედ ხელისუფლებასთან დაკავშირებული და დაახლოებული პირები და ბუნებრივია მათი ინტერესებიდან გამომდინარე პოლიცია არის დაჩაგრული, მათი როლი არის დაკნინებული და შესაბამისად მათ არ შეუძლიათ ეფექტური ბრძოლის წარმართვა კრიმინალის წინააღმდეგ. და მესამე, სამართლდამცავი ბერკეტების და ორგანოების გამოყენება ხდება არა იმისათვის, რომ მათ თავარი ფუნქცია შეასრულონ ებრძოლონ დანაშაულს, მათი გამოყენება ხდება პოლიტიკური მიზნებისათვის, რათა მათ თავის საქმიანობა მიმართონ ავტორიტეტების კრიმინალის წარმომადგენლების დანაშაულების წინააღმდეგ, არამედ პოლიტიკური ოპონენტების, არასამთავრობო ორგანიზაციების და იმ ადამიანების მიმართ, ვისაც აქვს განსხვავებული აზრი ხელისუფლებისაგან და ბუნებრივია ესეც კიდევ ერთხელ ამძიმებს კრიმინალურ ვითარებას. საბოლოო ჯამში მინდა გითხრათ, რომ ფაქტი იმისა, რომ 93 წლის შემდეგ პირველად მოხდა პროკურორის მკვლელობა საქართველოში, ნიშნავს იმას, რომ სისტემა არის მთლიანად ჩამოშლილი და მაშინ, როდესაც სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლების მაღალი თანამდებობის პირების მიმართაც ხდება დანაშაული ესე ღია და საჯარო და დღისით და მზისით, მაშინ, როდესაც 3 დღის განმავლობაში პროკურორი იყო გაუჩინარებული და ამის შესახებ ინფორმაციას არ ამჟღავნებდა სამართალდამცავი უწყებები,
ცდილობდა როგორმე მიეჩქმა და დაემალათ ეს, კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ მთლიანად სისტემა არის ჩამოშლილი, სახელმწიფო ხელისუფლება მთლიანად არის ჩამოშლილი და ეს ყველაფერი ზიანს აყენებს ქვეყნის შემდგომ განვითარებას, ეს ზიანს აყენებს და ძალიან სერიოზულ ზიანს აყენებს მოქალაქეების და ყველა იმ ადამიანის უსაფრთხოებას, ვინც საქართველოში ცხოვრობს. ამიტომ ერთადერთი გამოსავალი აქედან არის ის, რომ სამ წლის განმავლობაში ჩვენ ნახეთ, ამ ადამიანებს არ აქვს მზადყოფნა, არ აქვს სურვილი, ხელისუფლებას არ აქვს მზადყოფნა და არ აქვს სურვილი იმისა, რომ ქვეყანა წინ წაიყვანოს პირიქით. მათი მთავარი მიზანია, რომ საკუთარი კეთილდღეობა უზრუნველყონ, მათი მთავარი მიზანია, რომ თანამდებობები და პოსტების გარანტირება მოახდინონ საკუთარი თავისათვის, მათ შორის კრიმინალთან გარიგების საფუძველზე და ასეთ ხელისუფლება შანსი არ აქვს და ეს ხელისუფლება უნდა წავიდეს, ეს მავნებელი ხელისუფლება უნდა წავიდეს 2016 წელს.